Галобнишвилис кучазе цклис ცენტრალური магистрали დღეს გამთენიისას დაზიანდა. Დაიტბორა ქუჩის ნაწილი, რის გამოც გზის საფარი ჩაინგრა. Ადგილზე Georgian Water and Power-ის ტექნიკური ჯგუფები დილიდან მუშაობენ. Კომპანიაში განმარტავენ, რომ წყლის ნაკადმა ნიადაგი გამორეცხა, მაღალმა წნევამ კი წყლის მთავარი მილი გახეთქა. Სრულ ყოფილი მიწისქვეშა კომუნიკაციების არ განხორციელებულა პრაქტიკულად 60-70 წელი. ქვეყანაში წვიმის შემდეგ მომრავლებული სოკოებივით, მომრავლებული გუბურებით, თუ პირდაპირ წვიმის შემდეგ მომრავლებული გუბურებივით, მომრავლებული გუბურებით, დაინტერესდა ჩემი კორესპონდენტი ირაკლი ხრიკაძეც. ის ახლა მგალობლიშვილის გუბურიდან ჩაგვერთვება. Ირაკლი, რა დაირკვა, რა გახდა წყლისამოხერხვის მიზეზი? პირველ ჯერზე თუ მეორეზე? ჯერ პირველ ჯერზე, მერე მეორეზე. Первый джерзе, Исром самут сдати целия, гапанилоба, аргау ремонтебия, да, меори джерзе, Исром болос, да, болос, гаре монтес. Худа, ахларахте, бара, саму шауби ми динаре, усман. Вела перише санишна вода, ара наири саму шауби, агар ми динаре, усман. Вигас муше бики има увиден, драга се чички не дмен, мара, гапаре плела. Зато гапаре, лагиш, да их нема шеек ете бинат, рогурме. Раунда шеек ете бинат, кацом, тели дре калак шхети, али дави сицхе. Злиус гаугрилди ак цота, да, мага шеваки те бинат, ве, ха. Ара, да, шеенки гаугрилди, магра, мосахлеба, хом цухтеба, ара, рас амбопс, ара протестеебс. Ара, тавидан чички не дмен цота с магра, мере, нел, нел, ауке да ицхе, шекни у реалоба стан адаптиреба, ара, да, циви сасмелеби, цхели симиндиз, да, шезлонгиш чамутареба, цасе, ауке, нел, нел, а, гахурдеба еха сезони, мале, да. Ра сезони, да. Лепс лапарако пега, карги, запхуши карги, маграме, су запхули хуари крема, мере раз шуеби. Е, сара рис, холод сезонури проекти, васико. Чуе намазе гачеребас арва пиде. Амаз гарда, да рад схвела земнишно лования, а кашендеба тхел тхловани порти. Дих, када тхрили чао чао адзидан, ром дай дзуребиян, цхал кхеша навеби, цоре дэс порти ми и гэпс мере. Да амаз гарда, ако гамни тардеба, исети даргеби рогоребица метеузеоба, рогоребица гемт пшенеблоба, серпинги. Да болос во болос, имедиям тавробац михтеба, ром садга цхали руа мухеткаус, Иар миуардес да гаре монтеба кир да итхос. Ала мен габа сители ленди, мере гачрас да гамуас хадос шадревания. Карграмებს კი ასწავლი მთავრობას 1 მილივერ შეუკეთებიათ და რა გინდა ეხა რა მთავრობას რა სერჩი კაცო. Რომ იცოდე წინა მთავრობის ბრალია ეს ყველაფერი. კი? მაშინ არის ქუჩაში წყლის ამოხეთქვის ნებართვები გაცემული. აი დღეს ამას ვიმკი. და საერთოდ აბა რა გვეგონა ეხა ქალაქი თბილცხლებზე რო ავაშენე. აღვეშენებინა უდაბნოში და ამოხეთქავ და ქვიშა. Ну, კარგი, კარგი, მოეშვი ახლა მაგ სისულელებზე ლაპარაკს. წამოდი ახლა, არ გაცივდე მანდ. იმედია დადის რამე ტრანსპორტი და ყველაფერი მაგ ორმოში არ ჩავარდა, გაც. კი, კაცო, როგორ არ დადის, მორჩები ახლა საქმეს და გამოყვები 34 ა ნომერი გონდოლა მოდის აგერ და მაგრამ ნუ ვიცადე. არ ცალია ჯერ არა, აქ ისეთი კარგი ნაკადი მოდის, ვასიკო. ისეთი კარგი, რომ ერთი 5 კილოვატიანი ჰესი კი ჩაიდმება და ჩავდგა მე ხა და წამვალ. მოდი ერთი 5 კილოვატიანი ჰესი. ვა, მოიცა კაცო, ძრავები კაცო, ნუ მესვით. ძმები არ ვარ კაცო, ძმები არ ვარ. კენჭებს როგორ მესვით კაცო, უფორმო კაც. ბოდიში პირველ რიგში დავიწყოთ ბოდიში. მოიცა კაც, გააჩერე. აი არაფერი არ ჭირს. გამოიყვანეთ, იქა ჩაქოლავე. მაგის სასა. აი თქვენ რისი გამოიყვანები ხართ? მე გამოიყვან. ესა მე მომავალ შაბათამდე გებშდობით. აქ 18-ია. გამო, მოდი აქ, მოდი.